προβλέπει αν πρόγραμμα τη κάμποση για την βάση μου. Να την μέσα σε ένα νοτιδιάδη, τι δεν έχω მთავარი ამოცანაა მემორანდუმის რეზოლუცია ორი წლის განმავლობაში პირველ ეტაპზე ესე შევთანხმდით ორი წლის განმავლობაში იქნება ერთობლივი სამთავრობო სამოქალაქო სექტორი დარგის სპეციალისტები ყველა დაინტერესებული კერძო სექტორი კლიანად იქნება მოცვა იქნება სამუშაო შეხვედრები დაიგეგმება თბილისის ტიბოსთან ბრძოლის სამოქმედო გეგმა და ესევე აბსოლუტურად მაქსიმალურად რომ იყოს ხელმისაწვდომი თბილისი ერთადერთი ქალაქი ევროპაში ვინც შეარჩიეს როგორც თავისი მუნიციპალური პროგრამების გამო როგორც ტიბოსთან ბრძოლის ქალაქად რეალურად ამის ბიუჯეტი თბილისის მერიას ამ ეტაპზე არ აქვს გამოყოფილი ვინაიდან იგი ფინანსდება სწორედ კიბო საერთაშორისო კონტროლის კავშირისგან და ფონდისგან და ყველანაირ ტექნიკურ დახმარებას ორი წლის განმავლობაში ეს ფონდი იღებს თავის თავზე ჩვენ უბრალოდ ვართ ჩართულები იმ მუნიციპალური პროგრამებით რომელიც რეალურად დღეს მოქმედებს და რომელზეც 3-4 მილიონამდე ლარი არის გამოყოფილი ერთობლიობაში თავდაპირველად მინდა აღვნიშნო რომ თბილისი არის ევროპაში პირველი დედაქალაქი რომელიც პროექტში მონაწილეობს მიზეზი რის გამოც ეს ქალაქი შევარჩიეთ ის პროგრამებია რაც ხორციელდება აქ ყველა დაინტერესებული მხარეა ჩართული რომლებიც მუშაობენ იმისთვის რომ გააუმჯობესონ სიმსივნური დაავადებების კონტროლი და მართვა